ოკუპაცია, გეოგრაფიული მდებარეობა და უსაფრთხოების ნაკლები გარანტიები დელიკატური ვითარების ფონზე საქართველოს უკრაინისათვის საერთაშორისო ფორმატებში ყველაზე ხმამაღალია. სოლიდარობასა და მხარდაჭერას ყველაზე უკეთ ბოლო ერთი წელი და ფაქტები აჩვენებს. პარლამენტის თავმჯდომარე მათ პასუხობს, ვინც მთავრობის კრიტიკის ახალ საბაბს მიაგნო. ვინ იკრიბება 24 თებერვალს კიევში, რა გზავნილი მიიღო საქართველომ, როგორია პასუხი? ქეთი გრიგორაშვილი გვერდება ამ თემით. ოპოზიციის საპასუხოდ ქართული ეცნება ადასტურებს, რომ 24 თებერვალს უკრაინაში მიწვეულები არიან საპარლამენტო დელეგაციის გარკვეული პირები, თუმცა ქართული ეცნება შეთავაზებაზე უარს ამბობს. უარის თქმის საფუძველი კი რამდენიმე გარემოება. პირველი, ის მოწოდებები, რომელიც პერიოდულად ისმის უკრაინის ხელისუფლების გარკვეული წარმომადგენლების მხრიდან საქართველოში მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებით, და მეორე, მათივე განცხადებები მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, თითქოს საქართველოს ხელისუფლება პატიმარ ექს-პრეზიდენტს აწამებს. აქედან გამომდინარე, მართულ გუნდში ამბობენ, რომ უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები თავად ქმნიან ისეთ სიტუაციას, რომ ოფიციალურ ფორმატებში მონაწილეობა შეუძლებელია. თუმცა დღეს კიდევ ერთხელ და მკაფიოდ ითქვა ქართული ოცნების მხრიდან, რომ ჩვენ უკრაინელი ხალხის გვერდით ვდგავართ და საქართველო ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე განაგრძობს უკრაინის მხარდაჭერას. 24 თებერვალთან დაკავშირებით იცით, რომ უკრაინაში ზოგადად იგეგმება ღონისძიება, სადაც ყველას მიმართეს, ვისაც სურვილი ჰქონდა იქ ჩასვლისა, და ამასთან დაკავშირებით მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელისგან იყო ეს პოზიცია გაჟღერებული თავის კოლეგის მიმართაც. საქართველომ გამოიჩინა იმ პირობებში, რომელიც ჩვენ ვართ, ისეთი სოლიდარობა, რომელიც არ გამოუჩენია არც ერთ ქვეყანას, თუ კი იქნებოდა ასეთ პირობებში. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც არ არის დაცული ნატოს ქოლგით. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვართ ყველაზე ხმამაღალი საერთაშორისო ფორმატებში. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც განსხვავებით ყველა სხვისგან, ვინც არის ამ ალიანსში უკრაინის მხარდამჭერებისა, ვართ ქვეყანა, რომელიც არ ვართ დაცული ევროკავშირის ეკონომიკური სოლიდარობის ქოლგით, და ვართ ამავე დროს რუსეთთან მოსაზღვრე ქვეყანა, და ჩვენ ერთი წლის განმავლობაში მე მგონი ვაჩვენეთ, რომ ვართ ყველაზე კეთილსინდისიერები, რაც შეეხება სანქციების გვერდის ავლის ხელშეშლაში. ჩვენ ვართ ქვეყანა, ვინც სამი ომი გამოიარა რუსეთთან, და ვინც რომის ტერიტორიაზე დღესაც დგას რუსეთის არმია. ამის ფონზე ჩვენთვის რა თქმა უნდა არის სამწუხარო, როდესაც ხედავთ ზოგიერთი უკრაინელი ჩინოსნის მხრიდან საქართველოს მიმართ პირდაპირ თავდასხმას. და ეს არის რა თქმა უნდა იმედ გამაცრუებელი, მაგრამ მე ამაზე სხვა დროსაც მითქვამს და ეხლაც გამეორდები. ჩვენ რა თქმა უნდა უსრულებთ უკრაინას გამარჯვებას, ეს ომი დასრულდება და ამის ომის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება საუბარი ჩვენ იმ მაღალ ჩინოსნებთან უკრაინაში, რომელიც აი ამ ძიმე წუთებში, რომელიც არამხოლოდ უკრაინისთვის, არამედ საქართველოსთვისაც ასევე არის სავსე უსაფრთხოების გამოწვევების, და აი ამ დროს ასეთი შეტევები ხორციელდებოდა საქართველოს წინააღმდეგ. ჩვენ დიახ მიიწვეული ვართ 24 თებერვალს ჩვენი ასე ვთქვათ დელეგაციის გარკვეული პირები, თუმცა ჩვენ უარს ამბობთ. რატომ? იმიტომ რომ უკრაინის მაღალჩინოსნები, როდესაც მოუწოდებენ ჩვენს სახელმწიფოს მეორე ფრონტის გახსნისთვის, გახსნისკენ, როდესაც პატიმარ სააკაშვილს, რომელსაც არაერთი მძიმე ბრალდება აქვს და მის ჯილიაქ ასევე ევროპული სასამართლოს მხრიდან პოლიტპატიმარს უწოდებენ, მე მგონია, რომ არტოვებს ეს დიპლომატიური აი ესეთი ურთიერთობების სივრცეს ჩვენ და სამწუხაროდ. კიდევ ერთხელ, ჩვენ დგავართ უკრაინელი ხალხის გვერდით, ყველაფერს ვაკეთებთ, ყველა დონეზე, საერთაშორისო დონეზე. ბევრმა ძლიერმა სახელმწიფომ, მათ შორის ევროპულმა, ვერ გაბედა ის, რაც საქართველომ გაბედა, მათ შორის საერთაშორისო პლატფორმაზე ამ რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ, უკრაინის გვერდით. იმ რეალური მოცემულობის ფონზე, რომელიც საქართველოს აქვს, გულისხმობ რუსულ ოკუპაციას, ქვეყანა გამორჩეულია მისი ქმედებებით. საქართველო ყველა საერთაშორისო პლატფორმას იყენებს მეგობარი უკრაინის მხარდასაჭერად. მათ შორის უერთდება რეზოლუციებს და იმ სარჩელსაც, რომელიც ააგაში შევიდა რუსეთის წინააღმდეგ. აღსანიშნავია ისიც, რომ საქართველო გამორჩეულია ჰუმანიტარული დახმარების კუთხითაც, ისევე როგორც უკრაინელი ლტოლვილების საქართველოში მიღებით და დახმარებით, სამუშაო ადგილებითა და სკოლებში უკრაინელი სექციების შექმნით. მადლობა, ქეთი გრიგორაშვილი იყო.